ოზურგეთის მუნიციპალიტეტში სეზონური გრიპების, ბავშვებში სხვადასხვა სახის ინფექციების და კორონავირუსის შემთხვევები საგანგაშო ნიშნულზე არაა, მაგრამ საყურადღებოა. ვირუსებისა და სხვადასხვა ინფექციების მატება დეკემბრის თვიდან დაიწყო და ახალი წლის შემდგომ პერიოდშიც გრძელდება. ჯანდაცვის ცენტრის ეპიდემიოლოგი ელზა სიმონიშვილი მოსახლეობას პრევენციული ზომების გატარებისკენ მოუწოდებს. ახალი წლის შემდგომ პერიოდში ჩვენს რეალობაში ისევ დაფიქსირდა ვირუსული გრიპებისა და სხვა ინფექციების მატების შემთხვევები, განსაკუთრებით ეს აღინიშნა მესამე კვირაზე. Და რაც შეეხება სიმპტომატიკას ვირუსული გრიპებისა და ასევე სხვა ჰაერწვეთოვანი გზით გადამდები ინფექციური დაავადებებისა, მათ შორის კორონავირუსისა, ეს გახლავთ მსგავსი. სწორედ ამიტომ განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ამ სხვადასხვა ვირუსული ინფექციების დროულ დიაგნოსტირებას. ეს გახლავთ ტესტირება, რომელიც დღეისათვის ისე უფასოა, მიმდინარეობს როგორც ოზურგეთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში, აგრეთვე ტესტირების სხვა პუნქტებში. გარდა აღნიშნული ვირუსული ინფექციებისა, აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში ბავშთა ასაკში ისევ ფიქსირდება ისეთი ინფექციური დაავადებები, როგორიცაა ჩუტყვავილა და ქუნთრუშა. ამ მხრივ განსაკუთრებით საყურადღებოა ბავშთა კოლექტივებში არსებული სიტუაცია და კიდევ ერთხელ მინდა მივმართო მენეჯერებს, სამედიცინო პერსონალსა და ასევე მშობლებს, რომ ყურადღება მიაქციონ, რადგანაც აღნიშნული დაავადებებისათვის დამახასიათებელი სადიაგნოსტიკო ნიშნების გამოვლენამდე დასაწყისი ყოველთვის მწვავეა. ასეთ შემთხვევაში ყურადღება მიაქციონ იმ ფაქტს, რომ იყო თუ არა კონტაქტირებული ბავშვი აღნიშნული ინფექციური დაავადებების დადასტურებულ შემთხვევებთან, აუცილებლად დროულად ჩააყენონ საქმის კურსში ოჯახის ექიმი, შეატყობინონ დადასტურების შემთხვევაში ბავშთა კოლექტივებს, არავითარ შემთხვევაში არ დაუშვან ოჯახის პირობებს თვითმკურნალობა, რადგან აღნიშნულ შემთხვევაში შესაძლოა წაიშალოს დამახასიათებელი კლინიკა და თვითონ ბავშვი დარჩეს ინფექციის გამავრცელებელი.